მენეჯერების დაჟინებული მოთხოვნით მარო მეცეკვე ვალსი უნდა თქვა თქვა ფლორენციაში ჩვენს უკან არის აი ცნობილი ხიდი ფლორენციის და მთვარე არის ძალიან საოცარი და ულამაზესი და აი ამ ფლორენციის მთვარეს უძვნი აი ამ ლექს მარო მეცეკვე ვალს ვინამ ხავს შენი ფასი მოდი მომხვიე ხელი და გავიხსენოთ ძველი მოგონებათა წება სანამდე დაიწყება დილის მნათობის ხანა მას ვერ აქვს შენის თანაიდუმალების ქვევა ერთნებიანი ქცევა ერთადერთი ხარ ჩემი ცხოვრების გადამჩენი არა მეცეკვე ვარ ვინ ამბობს შენ ფასი